რამდენიმე დღის წინ ლიბერთიმ ევექსთან განახლებული მემორანდუმი გააფორმა და სიახლეებიც დააანონსა. დღეს ამბის შედეგები უნდა მოვიკითხოთ სტუმრებთან. მემორანდუმის ფარგლებში გრძელდება პროექტი, რომლითაც ლიბერთის, სოციალური, ბარათის, მფლობელები, ევექსის 34 კლინიკაში მთელი საქართველოს მასშტაბით სპეციალური პირობებით სარგებლობენ. რამდენიმე ხანია, რაც საზოგადოებამ კიდევ ერთი სიახლე შესახებ გაიგო და მიიღო უკვე ინფორმაცია და ეს მდგომარეობს იმაში, რომ ასაკით პენსიონერი ყველა ის ადამიანი, რომელიც სახელმწიფო პენსიის მიღები პირი გახდა ლიბერთის ნებისმიერ ფილიალში. სოციალურ ბარათთან ერთად საჩუქრად ევექსის 150 ლარიან ვაუჩერსაც მიიღებს და ევექსის ნებისმიერ ფილიალში ერთჯერადი ვიზიტის დროს წინასწარ შერჩეული სამი სახე სამედიცინო მომსახურებით შეუძლია სარგებლობა. ევექსის ამ სასაჩუქრო ვაუჩერით სარგებლობა შესაძლებელი იქნება მისი მიღებიდან ორი თვის განმავლობაში. ხოდა ყველა დეტალზე უნდა მოგიყვეთ ახლა სტუმრებთან ერთად დარეჯან მალაღურაძე, ლიბერთის ლოიალობის განვითარების მიმართულების ხელმძღვანელი და ნადია ილურიძე, ევექსის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი. შემოგვირთნე საქმიან დილას პირდაპირ ეთერში. მე მგონი ამ ბარათის შესახებ ინფორმაცია ყველას აქვს, მათ შორის მათაც, ვინც არ იყენებს და არ ხვდება მიმართულების სეგმენტში, მაგრამ განახლებებსაც არ აკლებს და ჩვენც განახლებული ამბები უნდა გაუზიაროთ მაყურებელს. წელს რა იყო მიზანი, რა გინდოდათ, რომ ამ განახლებით დაგემატებინათ თანამშრომლობით მათთვის, ვისაც აქვს საშუალება, რომ ამ ბარათის ისარგებლოს? მოგესალმებით, მივესალმებით მაყურებელს. უფროსი თაობის ადამიანებსაც რომ ლიბერტის პრიორიტეტია და უკვე მრავალი წელია ბანკში წარმატებით მიმდინარეობს სოციალური პროექტები, რომელიც მორგებულია, როგორც აღნიშნეთ, სახელმწიფო სოციალური სარგოს მიმღები ადამიანების საჭიროებებზე. ევექსთან 2020 წლის დასაწყისიდან თანამშრომლობთ და აღნიშნული თანამშრომლობის ფარგლებში არაერთი სიახლე შევიტანეთ თანამშრომლობაში, უშუალოდ თანამშრომლობის ფარგლებში. ჩვენ სოციალური ბარათის ყველა მფლობელს ვთავაზობთ განსაკუთრებულ პირობებს, კერძოდ 50%-მდე ფასდაკლებას ამბულატორიულ და სტომატოლოგიურ მომსახურებებზე. მინდა მადლობა გადაუხადო ევექს, რა თქმა უნდა, ნაყოფიერი თანამშრომლობისთვის. ასევე აღნიშნავ, რომ ივნისის დასაწყისში ხელი მოეწერა ახალ მემორანდუმს განახლებული პირობებით, რომელიც ითვალისწინებს, რომ ყველა ის ადამიანი, რომელიც სახელმწიფო პენსიის მიღები გახდება, ლიბერთის 360-ზე მეტ ფილიალში მთელი საქართველოს მასშტაბით მიიღებს ევექსისგან 150 ლარიან სასაჩუქრო ვაუჩერს, რომლის გამოყენების უარდა მისი გაცემიდან ორი თვის განმავლობაშია და ასევე ვაუჩერი მოქმედებს სამი სახის სამედიცინო მომსახურებაზე ევექსის ნებისმიერ კლინიკაში. აი ეს მომსახურებები როგორ შეირჩა და როგორ უკავშირს იღებთ ხოლმე ადამიანებისგან, ვისთანაც ამ თანამშრომლობით თქვენ გაქვთ კომუნიკაცია? ეს იყო ის საჭიროება, რაც მათ უნდა თუ ეს არის ის, რაც მათი ჯანმრთელობისათვის თქვენს ჩათვალეთ, რომ აუცილებელია, რომ გამოიყენონ ეს შანსი და ბატონო, ის რაც ზუსტად იმ მიზნებზე საუბრობთ ახლა, რაც ჩვენი მთავარი ამოცანა იყო. მოგესალმებით ბრუნიქში დილამშვიდობის მაყურებელს. ძალიან გვახარებს ლიბერთისთან თანამშრომლობა, რადგან საქმე ეხება უმნიშვნელოვანეს სოციალურ პროექტს, რომელიც უფროსი თაობის ადამიანების ზრუნვას ეხება. ზოგადად ეს სასაჩუქრო ვაუჩერი შეიქმნა ჯანმრთელობის დროული მონიტორინგისათვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ადამიანის დაბადებიდან მთელი ცხოვრების მანძილზე, თუმცა ამ კონკრეტულ ასაკში, საპენსიო ასაკში ეს უკვე კრიტიკულად მნიშვნელოვანია და სწორედ ამიტომ ჩვენი სასაჩუქრო ვაუჩერი შეიცავს მცირე სკრინინგს, ასე ვთქვათ, რომელიც სამი მომსახურებისაგან შედგება. პირველი ეს გახლავთ ოჯახის ექიმის მომსახურება, რომელიც როლი ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან იგი არის გზამკვლევი პაციენტის ჯანმრთელი ცხოვრებისაკენ. იგი ფლობს ინფორმაციას სხვადასხვა დაავადებებზე და მათ პრევენციაზე, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რადგან ყველაზე მნიშვნელოვანია პრევენცია, ვიდრე უკვე განვითარებული დაავადების მკურნალობა. მეორე ეს გახლავთ ექიმის სპეციალისტის კონსულტაცია, რომელიც უკვე პროფილური იქნება, მაგალითად როგორც არის ნევროლოგი, კარდიოლოგი, ქირურგი, დერმატოლოგი და ასე შემდეგ. და ამას უკვე პაციენტი ან თავის საჭიროებიდან გამომდინარე თვითონ სურვილის მიხედვით აირჩევს, ან ოჯახის ექიმის გადამისამართებით მოხდება. მესამე ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი, რომელიც ამ ვაუჩერში არის, ეს არის ლაბორატორიული კვლევა, რომელსაც ზუსტად იგივე პრინციპით ჩვენი პაციენტი ან საკუთარი სურვილით ან ექიმის დახმარებით გადამისამართდება. გარდა ამ მომსახურებებისა, ვაუჩერის მიღმა და არა მარტო ახალბედა საპენსიო ასაკის პირებისთვის, ზოგადად ნებისმიერი საპენსიო ასაკის პირისთვის ევექსში ლიბერთისთან ერთად უკვე წლებია ეს პროექტი მიმდინარეობს და ძალიან მნიშვნელოვან შეღავათებს ვთავაზობთ. მაგალითად როგორიც არის 20%-იანი დაფინანსება ექოსკოპიურ კვლევებზე, 30% ლაბორატორიულ და ექიმ სპეციალისტებთან კონსულტაციებზე, 50% კომპიუტერულ ტომოგრაფიაზე. აქვე აღნიშნავ, რომ ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს სტომატოლოგიური ქსელი ნიუდენტი, რომელიც ჩვენი მხარდაჭერია წლების მანძილზე და ასევე 50%-იან დაფინანსებას თავაზობს ჩვენს მომხმარებლებს.
მე მინდა ვისარგებლო შემთხვევით, თქვენს კითხოთ და იგივე კითხვა დარეჯანთანაც მაქვს. გასაგებია, რომ ამდენი წლის ურთიერთობა საქმიანი ორ ძალიან დიდ კომპანიას შორის, ორ ძლიერ ფინანსურ ინსტიტუტ შორის, სადაც ესეც ვიტყოდი, ვერ იქნებოდა, რომ აქ არ იყოს ურთიერთსარგებელი და ეს პარტნიორობა კარგად რო არ იყოს აწყობილი. ჩემი კითხვა არის, აქამდე მოსულიდან გამომდინარე, რა უკავშირი გაქვთ ბენეფიციარებისგან? აქაც პლატფორმალობაში ნუ ჩამომართმევთ, იმიტომ რომ თქვენ ზრდით დაფარვას, ზრდით სხვადასხვა ახალ პროდუქტების სახით, იგივე 150 ლარიანი ვაუჩერიც ამის დასტურია, მაგრამ რამდენად კარგად იმუშავა ევექსისთვის, ლიბერთისთვის ამ ყველაფერმა და კიდევ რას გეგმავთ სამომავლოდ? მოგახსენებთ უკო კავშირთან დაკავშირებით, ძალიან დადებითია ეს უკო კავშირი. იმიტომ რომ სამწუხაროდ საქართველოში ეს კულტურა, როგორც ასეთი ჯანმრთელობის მონიტორინგის არ არსებობდა და ამან ხაზი გაუსვა და მიაჩვია ადამიანები, რომ შესაძლებელია ზედმეტი ფინანსური ხარჯებისგან თავისუფლად მივიდეს და მიიღოს მომსახურებები, ცნობადობა გაიზარდა მოსახლეობაში, რაც უკვე ძალიან მნიშვნელოვანი იყო და უკვე კავშირი მართლაც ძალიან დადებითია. ისინი მუდმივად მადლიერებას გამოხატავენ, იცით, უფროსი თავების კულტურა, ეს ერთგვარი მადლიერების გამოხატა სხვადასხვა ფაქტორებზე და ძალიან გვახარებ ჩვენ ეს თანამშრომლობა, რა ვიცი, დაჯიალება თავის მხრივ და ამატებს ლიბერთიდან. ლიბერთის სოციალური პროექტი სარგებლობის ერთადერთ პირობაზე მინდა ხაზი გაუსვა. ეს არის მნიშვნელოვანი, რომ დაიცვას მოფარმულა, გადახდა განხორციელდეს ლიბერთის სოციალური ბარათით, ლიბერთის ტერმინალზე. სწორედ ჩვენი მიზანი გარდა სოციალური მიმართულების არის ის, რომ ადამიანებს მიუჩვენოთ და სოციალური ბარათით მომხმარებლებს მიუჩვენოთ ბარათით გადახდის ქცევა. აღნიშნავ, რომ ამ წლების განმავლობაში სოციალურმა პროექტმა ზუსტად ეს გავლენა იქონია, რომ აღნიშნულმა ადამიანებმა, ვინც ფლობს სოციალურ ბარათს, ქცევა პოსტტერმინალზე გადახდის გაზარდა, რა თქმა უნდა. ვიმედოვნებთ, რომ კიდევ უფრო გაიზრდება ეს ქცევა, რადგან ამ ადამიანებს უკვე საშუალება აქვთ და ჩვენს ბენეფიციარებს საშუალება აქვთ შეძლონ უფრო მეტის დაზოგვა, იმიტომ რომ ჩვენ მიმდინარე პროექტების ფარგლებში თანამშრომლობთ არაერთ მსხვილ ქსელურ კომპანიასთან და ამ ნაწილში მათი საჭიროებიდან გამომდინარე მნიშვნელოვან დანაზოგს გააკეთებს მომხმარებელი. კი, ხვდებათ ფასდაკლებები და სხვადასხვა შეთავაზებები. ამ სტრატეგიაში და გეგმაში, რაც ნაწილობრივ ხარ ახსენეთ, რა გაქვთ კიდევ წარმოდგენილი, რა შეიძლება ახლა გაუზიაროთ ჩვენს მაყურებელს, რა იქნება შემდეგი ეტაპი? ლიბერთი ქვეყანაში ერთ-ერთი უმსხვილესი ფინანსური ინსტიტუტია, რომელიც 1.7 მილიონზე მეტ მომხმარებელს ემსახურება და ამ მომხმარებლების დიდი ჯგუფი არის უფროსი თაობის ადამიანები, რომელზე ზრუნავს ლიბერთის გამოკვეთილი პრიორიტეტია. სწორედ სოციალური პროექტების განვითარების ხედვა და მიმართულება პროექტში დავაინტეგრიროთ პირველადი საჭიროების კატეგორიის კომპანიები, რომლებთან ერთადაც ჩვენ ერთობლივად შევქმნით შეთავაზებას ჩვენი მომხმარებლებისთვის და ამ შეთავაზებით უკვე ისარგებლებს სოციალური ბარათის მფლობელები. ამ ეტაპზეც ლიბერთის სოციალური პროექტი თანამშრომლობს არაერთ მსხვილ ქსელურ კომპანიასთან, მათ შორის სამედიცინო სერვისის მიმწოდებლების, სურსათის, ასევე ფარმაცევტული ქსელის და სექტორის მსხვილი წარმომადგენლების. სამომავლოდაც დაგეგმილი გვაქვს მსხვილი თანამშრომლობა და ვიმედოვნებთ, რომ ჩვენ შევძლებთ და ვეცდებით ყოველ შემთხვევაში, რომ უფრო გავუმარტივოთ უფროსი თაობის ადამიანებს და სოციალური ბარათის მოსარგებლებს ცხოვრება და შეუმსუბუქოთ, ასე ვთქვათ, მიმართულება მივცეთ, რომ დაზოგონ ამ ადამიანებმა თავიანთ საჭიროებებს და თანხა. და პრინციპში თუ დავაკურტებით გასულ წლებს, განახლებები არ აკლია ხოლმე სოციალურ ბარათს ამ ურთიერთობაში და სხვა მიმართულებები წარმატებები დაგისურვოთ და მადლობა მობრძანებისათვის. სიახლეებს დავალოდებით ყველა მიმართულებით, იქნება ეს ევექსთან დაკავშირებით თუ სხვა პარტნიორი მაღაზიათა ქსელების ნაწილში. ლიბერთსა და ევექსის ერთობლივი პროექტი ყოველწლიურად ცვლადია და ის ახლდება ხოლმე და პროექტის დასაწყისში ფასდაკლების პირობით მხოლოდ სოციალური ბარათის მფლობელები სარგებლობდნენ, რომლებიც სოციალური ბარათთან განშტორების შემთხვევაში სხვადასხვა სამედიცინო მომსახურებაზე ფასდაკლებებს იღებდნენ. შემდგომ ეტაპზე უკვე ამ პროექტში ლიბერთის სახელფასე ბარათებით მოსარგებლე პედაგოგები და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს ჩაერთნენ და მათ ევექსმა გარკვეულ სამედიცინო მომსახურებაზე ასევე მნიშვნელოვანი ფასდაკლებები შესთავაზა. ამ დროისთვის ყველა კლინიკაში ევექსისა ლიბერთისთან ერთობლივი პროექტის ფარგლებში სოციალური სარგოს მიღები პირებისათვის, მათ შორის სახელმწიფო პენსიის ბენეფიციარების
სერვისებისთვის ძალაში რჩება ეს ფასდაკლების სქემა, როგორც ამბულატორიულ, ასევე სტომატოლოგიურ სერვისებზე და სიახლეებსაც ველოდებით, როგორც სტუმრებმა დაგვიანონს ეს დღევანდელ ეთერში სტუმრებისთვის და მადლობა მათ აქ მოგზანებისათვის. მადლობა იმისთვის, რომ იყავით საქმეენდილა სტუმრები. მას მიძლობთ დარეჯან მალაღურაძეს, ლიბერთის ლოიალობის განვითარების მიმართულების ხელმძღვანელს და ნათია ილურიძეს, ევექსის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელს.